Papa Batilashvili. Var Papa Batilashvili, 15 წლის თბილისი. მე გაოგნებული ვარ პირადად, საიდან ამასაკის გოგონას ამხელა ემოცია. იმის მერაც ექსპაქტორის სცენაზე გამოვედი, ჩემი ცხოვრება შეიცვალა და მეორე დღეს უცხოანაირად გაკეთდა. ძალიან მაგარია, როცა ხალხი ცნობს. პატარა ბავშვები მოვიდნენ, ავტოგრაფი გამომართვეს. ლასელმა დიდი დახვედრა მომიწყეს. ეხა უკვე როცა გამოცადე რას ნიშნავს, როცა დიდ სცენაზე გახარ და ამდენი ადამიანი სიტყვას გამოხატავს ეს მიმართ, მინდა რომ კიდევ გამოცადო ეს გრძნობა და 20 სკამზეც ამიტომ მინდა მოხედა. Андрей, авагари, авагари. Авада. რომ არავის სოფოსნაირი შტაბეჭდილება პირველ კასტინგზე ჩემსზე არ მოუხდენია. არავის. არც ერთ კატეგორიაში. მე ვიგრძენი რომ სოფო ავად არის დღეს. ვერ არის ფორმაში, ზუსტად ისე როგორც უნდა იყოს, ეს ნერვიულობაზეც ეტყობოდა. შოუ ბიზნესში არის სამი ფაქტორი: ნიჭი, შრომა და გამართლება. მე ვიტყოდი რომ შენ დღეს არ გაგიმართლა. თუ ანრი დღევანდელი შესრულებით იმ შელებს პირდაპირ გეტყვი, ეს შესრულება სკამს არ იმსახურებს. მე ვთვლი რომ შენ თავი გაართვი ამ მდგომარეობაში და გვაჩვენე რაც შეგეძლო იმაზე მეტი, ესე მიაჭირე შენ თავს ფეხი, რომ რაღაცნაირად მაქსიმუმი დაგედო და შენ ეს მოახერხე და ჩვენ ეს ვიგრძენით და ცოტა მეტკინა კიდევაც, რომ გიყურებდიე იმდენად ცდელობაში იყავი, რომ ყველაფერი დაგედო ამ სცენაზე. ანდრი, უნდა გადაწყვიტოს, როგორ განსჯის შენ გამოსვლას დღევანდელი დღით, თუ წინა გამოსვლასაც გადახედავს? ვიცი რა შეგიძლია, მაგრამ არ ვიცი, მე მაყურებელს ახლა როგორ აუხსნარო, დღეს კონკურსანტი გაცივდა და ამ შემთხვევაში რომ მინდოდეს მისი დატოვება, ავაყენო რომელი, მითხარ. მომაც მართლა კარგად იმღერა. ძალიან რთული. ჩემთვის არის ეს არის ჩემთვის აი რაღაცა კატასტროფული მომენტი, როდესაც ვიცი რომ ძალიან ძლიერია კონკურსანტი, მაგრამ მოცემულ სიტუაციაში მე როგორ გითხრა, მე-4-დიც ვერ მივიღე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აზრს კარგავს საერთოდ კონცეფტი, თუ ჩვენ უბრალოდ მოვყევით რა შეუძლია ადამიანს, მაშინ რისთვის მღერით დღეს საერთოდ? ჩვენ უნდა შევაფასოთ ის, რაც მოვისმინეთ აქ ამ წუთას.
მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. გამოიწერე ჩვენი ადგილი. ამისათვის დააჭირე გამოწერის დილაქს.